გამარჯობა პატიცემულო ტელემაყურებელო, ეთერშია გადაცემა ჩვენი მამული, მე მისი ავტორი და წამყვანი კობა კობალაძე. დღეს ჩვენ გვექნება საუბარი თხილის კულტურაზე, თხილში აფლატოქსინის შემცველობაზე. მსოფლიოში თხილის ყველაზე უფრო დიდი ექსპორტიორის თურქეთის გამოცდილებაზე ამ პრობლემის გადაჭრის საქმეში და იონიზირებებზე, რომლებიც უნდა განახორციელოს მეურნე, რათა ეს საშიში კარცინოგენი არ წარმოიქმნას თხილის ნაყოფში. უნებრივია, დღეს ყველა პრობლემაზე ჩვენ ვერ გავამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ ყურადღებას გავამახვილებთ აფლატოქსინის ნაყოფში წარმოქმნის იმ უმნიშვნელოვანეს მიზეზზე, რომელსაც ჰქვია თხილის მავნებლები. რაც შეეხება დაავადებებს, ჩვენ შემდგომ გადაცემებში ვისაუბრებთ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველომ 2016 წელს თხილში აფლატოქსინების შემცველობაზე ევროკომისიის სწრაფი განგაშის სისტემით მიიღო 9, 2017 წელს კი 2 შეტყობინება. რაც შეეხება ტოქსინს, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ბიოტერორიზმის საწინააღმდეგო დეპარტამენტის ექსპერტის, ექიმ-ინფექციონისტის პროფესორ ნიკიფოროვის ინფორმაციით, იგი მეცნიერულად დამტკიცებული თერმომედეგი კარცინოგენია, ანუ ხსენებული ნივთიერება ტემპერატურულ ზემოქმედებას არ ემორჩილება, არ იღუპება. ცოცხალ ორგანიზმში მოხვედრის შემდგომ კი იწვევს უმძიმეს მოწამვლას, ხშირი შემთხვევებში კი ღვიძლის, თირკმლის და ადამიანის სხვა ორგანოების სიმსივნეებსაც. საკვე პროდუქტებზე არსებული აფლატოქსინის თვალით დანახვა შეუძლებელია. მისი არსებობა მხოლოდ ულტრაიისფერი სხივით ან პროდუქტზე ჩატარებული ანალიზის შედეგად შეიძლება დადგინდეს. ადამიანები და ცხოველები მიკროტოქსინებს იღებენ პირდაპირ გზით, აფლატოქსინით დაბინძურებული საკვებისა და ფურაჟის მოხმარების გზით. აფლატოქსინით დაბინძურებული ფურაჟით გამოკვებული საქონლის კვერცხი, რძე, ყველი და სხვა პროდუქტი ასევე დაბინძურებული იქნება ტოქსინით. ამ გზით ტოქსინები ადამიანში გადადის. აფლატოქსინის მიერ გამოწვეული მოწამლები მოკლე დროში არავლენ სიმპტომებს. დიდხანს სოკოიანი საკვების მიღების შემდეგ გამოვლინდება. აფლატოქსინები ადამიანში იწვევს მწვავე ნევროზს, ცეროზს, ღვიძლის სიმსივნეს. ის რომ აფლატოქსინი საკვებ ნივთიერებაში მცირე დოზით არის და იგი საკვების მხოლოდ ერთ ნაწილზეა შეღწეული, საფრთხეს არ ამცირებს. არასწორია, როცა საკვები პროდუქტიდან აცლიან დაუბებულ მონაკვეთს და ცდილობენ დარჩენილი ნაწილების განახლებას, რადგან ობი მთლიან საკვებზე ვრცელდება. საკვები პროდუქტით მოწამვლისგან თავის დასაცავად საჭიროა დაუბებული საკვებისგან თავის შეკავება. მცენარეებში აფლატოქსინის დაგროვებას ხელს უწყობენ სხვადასხვა სახეობის მავნებლებიც. სწორედ მათ შორის არიან ფაროსნებიც. ფაროსანე საკმაოდ ცნობილი და გავრცელებული მავნებელი პარაზიტია, რომელიც იკვებება როგორც სარეველა, ისე კულტურულ მცენარეთა წვენით. ფაროსნებს შორის არის პალომენა პრასინას სახელწოდების მქონე მავნებელი, იგივე აზიური ფაროსანა. ამ მავნებლის გავრცელება საქართველოში 2015 წელს დაფიქსირდა. 2017 წელს მათ წინააღმდეგ საბრძოლებლად გამოიყო 7 მილიონი ლარი სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ფაროსნებს მოსახლეობაში ხშირად მყრალა ხოჭოებსაც უწოდებენ, ვინეიდან ეს მწერები თავდაცვისა თუ გასამრავლებლად პარტნიორის მოზიდვის მიზნით გამოყოფენ მართლაც რო შემაწუხებელი მყრალი სუნის მქონე ნივთიერებებს. აღსანიშნავია ისიც, რომ ასევე თავდაცვის მიზნით პარაზიტის ფერი უმეტესად ეხამება გარემოს ფერს. ზაფხულის პერიოდში მისი საფარველი მწვანე ფერისა, ფოთლების ფერი ფერის მსგავსად, ხოლო შემოდგომით ისევ ფოთლების ფერის ცვალებადობასთან ერთად მავნებელი ღებულობს მოყავისფრო ნაცრის ფერს და შემდგომ უკვე ყავისფერ ფერს. ფაროსნები იწოვენ რა მცენარის წვენებს. მცენარეში თავის ნერწყვთან ერთად შეჰყავთ შხამი, რომელიც დროთა განმავლობაში იწვევს მცენარეთა დაგნინებასა და დაღუპვასაც კი. ამდენად ამ თვისების გამო იგი დაავადებათა, მათ შორის
ვირუსულ დაავადებათა გადამტან წერს წარმოადგენს. ფარუსანას არათუ მოსავლის, არამედ დიდი მინდვრებისა და ნარგაობების დაგმინება განადგურებად შეუძლია. ამ პარაზიტს მასიური გავრცელების შემთხვევაში შეუძლია განადგუროს ხეხილის, ვაზის, ბოსტნეულის, მაცულეულის, კაკლოვანთა და ასე შემდგომ სასოფლო-სამეურნე კულტურათა მოსავლის 70% არინდობს არც დეკორატიულ მცენარეებს და ბუნებრივია ტყეებსაც. მართალია, აზიური ფაროსანა შხამი არ მოქმედებს უარყოფითად ადამიანებზე, მაგრამ ეს პარაზიტი საკმაოდ ძლიერი გამრავლებით ხასიათდება. თურქეთში დაგვისახელეს თხილის ნარგაობებში არსებული 7 ფაროსანა. ამ რაოდენობის მიუხედავად თხილის ნარგაობის მოვლა-მოყვანის ზუსტად დამუშავებული ტექნოლოგიის გამო, რომელსაც თურქი მეურნეები განუხრელად იცავენ, ზარალი თითქმის უკვე აღარ ფიქსირდება. ამ წარმატების საფუძველი კი, როგორც წესი, ზარდა განვითარების სტადიების შესაბამისად მოქმედება. წლის ძივ პერიოდში ფაროსანა თავს აფარებს მცენარეულ ნარჩენებს, ნაგავს საყრელებს, ძვრება საყოფაცხოვრებო ნივთებში, მიტოვებულ ტანსაცმელში, სამეურნეო თუ საცხოვრებელ სახლებში. ის შეგვიძლია ვნახოთ სხვენზე, იატაკის, საძილეო თახების, ავეჯის ქვეშ და ასე შემდგომ. გაზაფხულზე აზიური ფაროსანა გამოდის საფარებიდან, გამოსვლის შემდგომ იწყებს საკვების ინტენსიურ მოპოვებას და კვებას. თაობის გამრავლებისათვის წყვილდება და არამომდენიმე დღე შიდებს 40-50 ცალკვერცხს ფოთლებზე, ღეროებზე, სარეველა მცენარეებზე და ასე შემდგომ. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს რაოდენობა ხშირად იცვლება. კვერცხები ვითარდებიან და მათგან იჩეკებიან ენერგიული ლავრები, რომლებიც ასევე ენერგიულად იწყებენ მცენარის წვენით კვებას და შესაბამისად მცენარეთა დაკნინება განადგურებასაც. ახლად გამოჩეკილი ფაროსნები ჯერ ფოთლებით, შემდგომ კი ნაყოფით იკვებებიან. აზიანებენ როგორც ნაჭუჭს, ისე ნაყოფსაც და მას საკმაოდ დიდ ზიანს აყენებენ. თხილის ჭიის მსგავსად ფაროსნები ნაყოფზე შავ ლაქებს აჩენენ. აღსანიშნავია, რომ მაისის თვიდან მათი გავრცელება ყველაზე უფრო მაღალ მაჩვენებელს, პიკს აღწევს. თუ გასხვლისას ნაკვეთში ფაროსანა 10 ნერვზე შეიმჩნევა, მაშინ აუცილებელ ღონისძიებად ითვლება წარმოების ჩატარება. შეწამლა შეიძლება დაემთხვეს ჭიის საწინააღმდეგო წარმოებებსაც, მაგრამ ეს ზიანის მომდანი ნამდვილად არ არის, ვინაიდან ხშირად წარმოებები ერთი და იგივე დროს ერთი და იგივე მცენარეთა დაცვის საშუალებებით ტარდება. უმეტეს შემთხვევაში ეფექტურად გამოიყენება შემდეგი ინსექტიციდები: კონფიდორი, მავრიკი, აქტარა, კალიფსო და ასე შემდგომ. რაც შეეხება დოზებს, ისინი მითითებულია პრეპარატების გამოყენების ინსტრუქციებში. როგორც წესი, წამლობები უკავშირდება ფაროსანას ზრდა განვითარების სტადიებს. პირველი წამლობები უმეტესად ტარდება სისტემური ინსექტიციდებით ფაროსნების გამოსვლისა და თხილის ფოთლების ზრდა განვითარების დაწყების პერიოდში. მეორე ტარდება კვლავ სისტემური ინსექტიციდებით და ეს წამლობა უკვე უკავშირდება კვერცხებიდან მავნებლის გამოცვლას. მესამე წამლობა ტარდება საჭიროების შემთხვევაში და იგი უკვე უკავშირდება მოზრდილ ფაზას. თხილის ჭია. აფლატოქსინი თხილის დანაგვიანებას ასევე ხელს უწყობს თხილის ჭია, ანუ იგივე თხილის ცხვირბრძელა ხოჭო. ეს მწერი ითვლება მავნებლად, რომელიც ყველაზე დიდ ზიანს აყენებს თხილის ბუჩქებს და ამ მავნებელს შეუძლია დააზიანოს მოსავლის 50-80%. ზაფხულის დადგომისათვის დედალი ხოჭო ახალგაზრდა თხილის ეგზოკარპიუმში, ანუ მომავალ ნაჭუჭში, დებს 20-30 კვერცხს. 5-6 დღიანი ინკუბაციის შემდგომ კვერცხიდან იჩეკებიან მატლები, რომლებიც იკვებებიან თხილის გულით. ეს პერიოდი 4-5 კვირის განმავლობაში გრძელდება და სრულდება თხილის დამწიფებისათვის.
დაზიანებული თხილი მიწაზე წვივა. მატლი გამოხრავს რა ნაჭუჭს, ჩადის მიწაში 20-25 სანტიმეტრ სიღრმეზე და დაახლოებით ივლის-აგვისტოსთვის ჭუპრდებიან ნიადაგში. დიაპაუზა უმეტესად ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. აგვისტოს თვეში ჭუპრებიდან ნაწილი გამოდის. დარჩენილი ხოჭოები იზამთრებენ მიწაში და მათი დიაპაუზა დაახლოებით 10 თვიდან 3 წლამდე გრძელდება. მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლისათვის ატარებენ ბუჩქების დამუშავებას ინსექტიციდებით. ამ მხრივ რეკომენდირებულია 3 წამლობა, რომლებიც აუცილებლად უკავშირდება. პირველი, მავნებლის მიერ ნიადაგიდან გამოსვლას და მეორე, კვერცხდების დაწყებას. უმეტეს შემთხვევაში ეფექტურად გამოიყენება შემდეგი ინსექტიციდები: კონფიდორი, მავრიკი, აქტარა, კალიფსო და ასე შემდგომ. რაც შეეხება დოზებს, ისინი მითითებულია პრეპარატების გამოყენების ინსტრუქციებში. ვინაიდან დაზიანებული თხილი ადვილად წვრება ტოტებს, ეფექტურია თხილის ბუჩქების დაბერტყვა საფენზე, მათი შეგროვება, გატანა ბაღიდან და განადგურება. თხილის კვირტის ტკიპა, ფიტოპტუს აველანა ნალი. საფრთხე ემუქრება დასავლეთ საქართველოში თხილის წლევანდელ მოსავალს. სამეგრელო ზემო სვანეთში ამ კულტურას 30,000-ზე მეტი ჰექტარი ფართობი უკავია. პლანტაციებზე მოსავალს ეგრეთ წოდებული თხილის ტკიპა ანადგურებს. თხილის კულტურაზე 4-ფეხა ტკიპების 8 სახეობაა ცნობილი. ისინი იყოფიან ორ ჯგუფად: კვირტისა და ფოთლის. დაზიანებული კვირტები ძლიერ იბერება, მარგვალდება და საკმაოდ ადვილად გამოირჩევა ყლორწზე. დაბერილი კვირტები შიგნით კი ათასობით ტკიპები და ჩანასახოვანი ფოთლებია. ძალზე დაზიანებული კვირტები, რაც საკმაოდ ხშირი მოვლენაა, გაზაფხულზე უკვე აღარ იშლება, ხმება და წვივა. ანდა ხშირად იძლევა განუვითარებელ ყლორტებს. ტკიპები ზამთრობენ კვირტებში, გამოზამთრებული ტკიპები გაზაფხულზე გამოდიან და იწყებენ მიგრაციას ახალგაზრდა კვირტებზე. თხილის სავეგეტაციო პერიოდში ვითარდება 6 გენერაცია. ივლისისთვისათვის, როდესაც იგი დაახლოებით ბრინჯის მარცვლის სიდიდეა, იწყება მისი ინტენსიური ზრდა. ბოლოს მუხუთოც ზომასაც აჭარბებს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მის ფორმას ვარდის ფორმასაც ამრგავსებენ და შედეგად ხუმრობით მას თხილის ვარდსაც უწოდებენ. წლიდან წლამდე განუწყვეტლივ მრავლდება, ედება ბუჩქს, ბუჩქი სუსტდება, შედეგად იკლებს მისი ნაყოფიერება და, როგორც უკვე აღნიშნეთ, მოსავალს 60%-ით ამცირებს. ასევე არეკ შემთხვევებში მიმდინარეობს ბუჩქის თანდათანობითი ხმობა, შემდგომ კი იხუპება. ბრძოლის ღონისძიებები. ზამთარში, როდესაც ფოთლები უკვე დაცვენილია, მეურნეები იწყებენ მის მოცილებას. მოცილებული მასა უნდა შეგროვდეს, გატანილი უნდა იქნეს ნაკვეთიდან და ამის შემდგომ იგი უნდა დაიწვას ან უნდა დაიმარხოს. თხილის მოსავლის აღების შემდგომ შევაჭრეთ გამხმარი ღერო ტოტები, გამოვფარცოთ ჩამოცვენილი ფოთლები, ასევე სარეველები. ისინი გავიტანოთ პლანტაციიდან და ასევე გავანადგუროთ. ტკიპას საწინააღმდეგოდ უნდა გამოვიყენოთ შემდეგი პრეპარატები: მასაი, ენვიდორი, ტალავი, ომაიტი, ვერტიმეკი, აქტელიკი, ალპაკი და ასე შემდგომ. მაშასე, კვირტის ტკიპის განადგურებისათვის მეურნევ უნდა ჩაატაროს შემდეგი ღონისძიებები. პირველი, მარტი-აპრილი. ვიწყებთ შესხურებას, როცა დღეღამური ტემპერატურა მიაღწევს 10-12 გრადუსს. ამ პერიოდში იწყება ტკიპების მიგრაცია დაზიანებული კვირტებიდან მცენარის ფოთლებზე და ყლორტებზე. მეორე, აპრილი-მაისი. ფოთლებსა და ყლორტებზე კვირტის ტკიპას კვლავ გამოჩენის შემთხვევაში ტარდება მაკორექტირებელი შესხურება წინა შესხურებიდან დაახლოებით 10-12 დღის ინტერვალი. მესამე, ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისში ტარდება ტკიპების საწინააღმდეგო შესხურება. მეოთხე, აგვისტოს თვე. ფოთლებსა და ყლორტებზე კვირტის ტკიპას კვლავ გამოვლენის შემთხვევაში ტარდება მაკორექტირებელი შესხურება წინა შესხურებიდან
10-12 დღის ინტერვალი. შეწავლოს ვახდეთ ზემოთ ჩამოთვლილი პრეპარატებით, რომელსაც ჩათვლით საჭიროდ. ფარცერტ შემთხვევაში არ უნდა გამოვიყენოთ წინა შეცხურებაში გამოყენებული ინსექტო აკარიციდი. Ხილის გარლებიანი ტკიპა, ლათინურად მიკომია კორული. ამანვლის გადაზამთრების საყვარელი ადგილები არიან კვირტები. გაზაფხულზე, როდესაც ჰაერის საშუალო ტემპერატურა 10 გრადუსამდე გათბება და კვირტები იწყებენ გაშლას, ტკიპებიც აქტიურდებიან. ზამთრის განმავლობაში მოშიებული მავნებლები, როგორც წესი, იჭერებიან ახალგაზრდა უჯრედებში, ხარბად იკვებებიან უჯრედის წვენით, ამასთან კვების დროს გამოყოფენ ტოქსიკურ ნივთიერებებს. ამ ნივთიერებების ზემოქმედებით ეპიდერმისის უჯრედები არანორმალურად იყოფიან და იზრდებიან. შედეგად ფოთლის ზედაპირზე წარმოიქმნებიან თვალით ადვილად შესამჩნევი ამონაბრძვები, ბეწვიანი გალები. სწორედ ამ გალებში იბუდებენ ტკიპები, იკვებებიან და მრავლდებიან. როგორც წესი, ერთ გალაში იბუდებს ერთი ან ორი მდედრი მავნებელი. გალაში მდედრი იწყებს კვერცხდებას. თითოეულ მდედრს შეუძლია დადოს 20-მდე კვერცხი. გამოჩეკილი ლარვები 2-2.5 მმ სიგრძისაა. ახლადგაჩენილი ლარვა ჯერ მუქი მოწითალო ფერისაა და შემდგომ ღიავდება. მცენარისათვის ზიანი სწორედ ამ ლარვებს მოაქვთ. მის მიერ გაკეთებული გალა ჯერ ღია მწვანე ფერისაა. აღსანიშნავია, რომ ლარვა აზიანებს როგორც ფოთოლს, ისე ნაყოფსაც. დროთა განმავლობაში გალა ღებულობს მუქ ფერს. შრება, ხმება, იშლება და დაზიანებულ მავნებლის მიერ გამოფიტულ ფოთლებსაც იგივე ემართებათ. ტკიპების მეორე თაობის განვითარება მაის-ივნისის თვეების პერიოდში ხდება. ყოველი ახალი თაობის წარმოქმნისას სულ უფრო მეტი ახალ-ახალი ფოთლები იფარებიან. გალები კარგავენ თავის ფუნქციას, ფოტოსინთეზის უნარს, ხმებიან და ხშირ შემთხვევაში ხეჯერც სუსტდება და შემდგომ იღუპება კიდეც. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ შესაბამისად კლიმატური პირობებისა წლის განმავლობაში ხილის გალებიანი ტკიპა 2-4 თაობას წარმოქმნის. ეხლა რაც შეეხება ბრძოლის ღონისძიებებს. მეურნე, ბრძოლის ღონისძიებების დაგეგმვისას უნდა გაითვალისწინოს, რომ აკარიციდები არ უნდა აურიოს სხვა პესტიციდებში. პირველი, იმ შემთხვევაში თუ შეამჩნევთ, რომ ფოთლის ქვედა მხარეს ფუსუსა გალები გამოჩნდა, ზედა მხარეს კი ამონაბრძვები, ხოლო ყლორტები სუსტად ვითარდება, მაშინ ცხადია, რომ თხილის ხედას ნებოვანებულია გალებიანი ტკიპები. მეორე, დროის შერჩევა წამლობებისათვის. ნარგაუბების წამლობა იწყება კვირტების მასიური გახსნიდან რამოდენიმე დღეში. ეს პერიოდი უმეტესად მარტის თვეს ემთხვევა. მეორე წამლობა უკვე ტარდება პირველი შეწამვლიდან დაახლოებით 10-20 დღის შემდგომ. შესაბამისად პრეპარატის გამოყენების მეთოდური მითითებისა. თხილის კერკიჯამია ხოჯო. ამ მავნებელზე ასევე შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაციები, თუ დაგუგლავთ ქსილებოროს დისპარი. მას ასევე ამბროზიის ხოჯასაც უწოდებენ. იგი გავრცელებულია ყველგან, სადაც კი ხარობს თხილი. თვალით ძნელად შესამჩნევ ამ წერს ნახავთ ტყეებში, საკარმიდამო ნაკვეთებზე, პლანტაციებში და მეურნეებს სერიოზულ თავსატეხს უჩენენ.
ყველაზე უფრო ხშირად ამ ამავნებლის ნახვა შესაძლებელია მოუვლელი თხილის პლანტაციებზე, ბუჩქებზე, დასუსტებულ, დაავადებულ და დაბერებულ ხეებზე. ამბროზიას ხოჭო ადრე საქართველოში ცნობილი არ იყო. პირველად ეს მავნებელი შემჩნეული იყო სამეგრელოში 2007-2013 წლების პერიოდში. მავნებლის ბიოლოგიური თავისებურებები ჩვენი პირობებისათვის ჯერ კიდევ შეუსწავლელია და ამჟამად მიმდინარეობს ამ დაუპატიჟებელი სტუმრის ბიოლოგია ეკოლოგიის მასთან ბრძოლის ღონისძიებების დამუშავება დაზუსტება. 2.5-3.5 მმ სიგრძის კიჭამია ხოჭოები აზიანებენ ხის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ქსოვილებს, კანს, მერქანს, მცენარეთა ჭურჭელ ბოჭკოვან კონებს, ასე რომ ამ ამავნებლისაგან მეურნე საკმაოდ დიდ ზარალს ღებულობს. აღსანიშნავია, რომ ამ ამავნებლებს ძალიან კარგად აქვთ განვითარებული ყნოსვა. სუნით შეუძლიათ გამოიცნონ არა მარტო მათთვის გემრიელი ხის ჯიში, არამედ განასხვავო დასუსტებული ხე ჯანმრთელისაგან. შთამომავლობის განვითარებისათვის საჭირო ხე მავნებლებს შეუძლიათ გამოიცნონ დაახლოებით 500-დან 1000 მეტრ სიჩორეზე. ქერქიჭამიები გამოდიან ბინებიდან უმეტესად მარტისა და აპრილის თვეებში. სახლდებიან ხის ვარჯზე, შემდეგ ბურღავენ მის ქერქს, ხეთებენ შემავალ ნახვრეტებს და დებენ კვერცხებს უმეტესად თხილის ერთწლიანი ტოტების მერქნის ქვეშ. შემდგომ ისინი უკვე იწყებენ სავალი გზებისა და ბინების მშენებლობას. მავნებლებს ნაბუღი მერქანი და დაზიანებული ჭურჭელბოჭკოვანი კონებიდან, ფლოემიდან გამოსული წყალი გამოაქვს ხის ქერქის ზედაპირზე. ქვედა ქერქიჭამიები მათი ნარევიდან ქმნიან თავის სავიზიტო ბარათს, ამდენად ამხრივ გამოცდილ სპეციალისტებს არ უჭირთ შეამჩნიონ და მოახდინონ მავნებლის ბინის იდენტიფიცირება, ასევე დაადგინონ დაზიანების ხარისხიც. რამოდენიმე დღეში ქერქიჭამია ხოჭოს კვერცხებიდან იჩეკებიან მატლები, რომლებიც დედა ქერქიჭამიას მსგავსად იკეთებენ საკუთარ გვირაბებს საკვების მოსაპოვებლად, სამოძრაოდ და გასამრავლებლად. ამის შედეგად ხის მერქნის ცენტრში ჩდება მავნებლის ბუდე. სწორედ ამ ბუდეში სახლდება ამბროზიას ქერქის მჭამელი ხოჭოს საკმაოდ დიდი ლაშქარი. დროთა განმავლობაში მატლები ჭუბრდებიან, იქცევიან ხოჭოებად და გარეთ გამოდიან. ახლად გამოსული ხოჭოები ტოტებზე სახლდებიან, ორი კვირის განმავლობაში იკვებებიან ფოთლებით, ანადგურებენ რა ბუჩქებისა და ხეების მაფოტოსინთეზირებელ აპარატს. ბუნებრივია, ისინი ამით ხის სიცოცხლის უნარიანობასა და პროდუქტიულობას მნიშვნელოვნად ამწირებენ. შემდგომით მავნებლები უკვე ზამთრისათვის ემზადებიან, პოულობენ ადგილებს ხის ვარდზე, დაზიანებულ კანზე, ფუღუროებში. როგორც უკვე აღნიშნეთ, ხის ქერქიჭამიები სახლდებიან დასუსტებულ, დაავადებულ და ბებერ ხეებზე. თუ ასეთი ხეების ვარჯის ზედაპირზე შეამჩნევთ მრგვალ ან ოვალურ მცირე ზომის ნახვრეტებს მავნებლის სავიზიტო ბარათს, ეს იმას ნიშნავს, რომ ხე უკვე ოკუპირებულია ქერქიჭამია მავნებლების მიერ. გამოცდილმა სპეციალისტებმა ისიც იციან, რომ თუ ნახერხი მუქი ფერისაა, მაშინ მავნებლები აქტიურობენ ხის კანში და პროცესი ახალი დაწყებულია. მაგრამ თუ ნახერხი თქვილისებურია და უფრო მოთეთრო ან თეთრი ფერისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ხოჭოები უკვე მავნებლობენ მერქანზე და ხეს უკვე საკმაოდ დიდი საშიშროება ელის. ბრძოლის ღონისძიებები. პირველი, ვინაიდან მავნებლები პირველ რიგში ირჩევენ დაავადებულ ხეებსა და ტოტებს, ამიტომ მეურნემ ყველა აგროტექნოლოგიური ღონისძიება უნდა ჩაატაროს იმისათვის, რომ ხეები იყვნენ ჯანმრთელები და ძლიერები.
მეორე, ბაღიდან მოცილებული უნდა იქნეს სარეველები, რომლებიც არამარტო ათმევენ ხალხსა და საკვებ ელემენტებს, ძირითად კულტურას, არამედ არიან დაავადებათა მავნებელთა რეზერვატორი და შუალედური საცხოვრებელი ადგილები. ამიტომ აუცილებელია სარეველების, ასევე ჩამოცვენილი ფოთლების მოცილება, გამოტანა, დაწვა ან უკეთეს შემთხვევაში თუ ამის საშუალება არის, დაკომპოსტება. მესამე, აუცილებელია, რომ მეურნემ სისტემატურად დაათვალიეროს პლანტაციის ხეები, მუსალუდნელი საფრთხეების დროულად შემჩნევის მიზნით. აუცილებელია მონიშნოს ისინი. დაზიანებული მონიშნული ტოტები უნდა მოიჭრას დაზიანების ადგილიდან 10-15 სანტიმეტრის ქვემოთ, გატანილი უნდა იქნეს ნაკვეთიდან და დაიწვას. მეოთხე, შავი ზღვის პირას მავნებლები უმეტესად მარტის თვეში გამოდიან და სასურველ ხეებზე, უმეტესად დასუსტებულ დაავადებულ ხეებზე სახლდებიან. ამიტომ მიზან შეწონილია, რომ მეურნემ საკონტროლო თუ მავნებელთა დასაჭერი ხაფანგები პირველ რიგში სწორედ ასეთ ხეებზე დაამაგროს. ეს საჭიროა როგორც მავნებელთა გასანადგურებლად, ისე იდენტიფიცირებისათვის. და ბუნებრივია მათ წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებათა დაგებულვა გატარებისათვის. მეხუთე, მცირე ნაკვეთებზე მეურნეები ხშირად იყენებენ მაღალი წნევის შპრიცებით ნახრეტებსა და უდეებში ინსექტიციდების შეყვანას. მეექვსე, წამლობების ჩატარება მავნებელების საფარებიდან ბინებიდან გამოსვლის პერიოდში მიზანშეწონილია ჩატარდეს სისტემური და სისტემურ კონტაქტური ინსექტიციდებით. თხილის ულვაშა ხოჭო, ობერია ლინეარის ყელი. თხილის ულვაშა ხოჭო ძალზედ საშიშიმოვნებელია. ეს ხოჭო შავი ფერისაა, უმეტესად 10-15 მმ სიგრძის და 3-4 მმ სიგანის. მავნებელი დაფარულია იშვიათი ნაცრისფერი ბუსუსებით. ფეხები კი ყვითელი აქვს. ყვითელი ფერები ამ მავნებლის სავიზიტო ბარათია მისი იდენტიფიცირებისათვის და სხვა ულვაშა ხოჭოებისაგან განსხვავების მიზნით. ლარვა 20-25 მმ-ისაა, ყვითელი ფერის. შავი ზღვის რეგიონებში მავნებლის გამოფრენა მაისის დასაწყისისთვის იწყება და ივნისის დასაწყისამდე გრძელდება. კვერცხებს მავნებლები ახალგაზრდა ტოტების კამქვეშ დებენ. პირველი ყვითელი ფერის ლარვები უმეტესად ივნისის პირველ ნახევარში შნდებიან. შესაბამისად, შესაძლებელია ეს პერიოდი შეიცვალოს წლის კლიმატური პირობებიდან გამომდინარე. აქტიურობის პირველ დღეებშივე ლავრები აკეთებენ გვირაბებს საკვებად და სამოძრაოდ. ყოველივე ამით ისინი აზიანებენ მცენარეთა წარმომარაგების ნივთიერებათა ცვლის, მცენარის დაცვის და მცენარეთა სასიცოცხლო უზრუნველყოფისათვის საჭირო სხვა სისტემებსაც. მავნებლობის შედეგად უწყლოდ და უსაკვებოდ დარჩენილი ფოთლები ხმებიან და შემდგომ იღუპებიან. ყოველივე ამის შედეგად იღუპებიან ტოტებიც. გადაზამთრების შედეგად მატლები ტოტებში უფრო ღრმავდებიან, უფრო დიდ და უკვე 2-3 წლიან ტოტებსაც აზიანებენ. ახლა რაც შეეხება ბრძოლის მეთოდებს. პირველი, მარტსა და აპრილში მეურნემ აუცილებლად გულდასმით უნდა დაათვალიეროს პლანტაცია, მოინიშნოს დაზიანებული ტოტები, მოიჭრას ისინი, გამოტანილი იქნეს პლანტაციიდან და უნდა დაიწვას. მეორე, მაისის თვეში აუცილებელი არის ფერომონიანი საჭერების გამოყენება. ამ საჭერებზე წერის დაფიქსირებისთანავე იწყება ქიმიური პრეპარატების შესხურება. გამოიყენება ხშირად ქლოროპიროფოსი, სავაჭრო სახელით დურსბანი, ტრადიციული ცნობილი ინსექტიციდი B-52 და სხვა. საბედნიეროდ არჩევანი ამ საკითხთან დაკავშირებით ძალზედ ბევრია. მნიშვნელოვანია პრეპარატების დოზებისა და შესხურების ვადის დაცვა. ეს კი საკმაოდ კარგადაა მოცემული პრეპარატების გამოყენების მეთოდურ მითითებებში. მესამე, ივნისის ბოლოს, ივლისსა და აგვისტოში უნდა ჩატარდეს მავნებლისაგან დაზიანებული დაავადებული ტოტების უკვე მეორე შეჭრა. შეჭრა თავის მხრივ უნდა ჩატარდეს
განხმარი ნაწილიდან 10-20 სანტიმეტრის მოცილებით და 2-3 ჯანსაღი ფოთლის მიყოლებით. მაისის ხოჭო, მაისის ღრაჭა, ფირფიტ ულვაშა ხოჭოსებრნის ორი სახეობის ზოგადი სახელწოდებაა. აღსანიშნავია, რომ დასავლური მაისის ხოჭო მელოლონთა გვხვდება მხოლოდ ევროპაში. აღმოსავლური მაისის ხოჭო მელოლონთა ჰიპოკაშტანი გავრცელებულია ევროპასა და აზიაში. ამიერკავკასიის მაისის ღრაჭა მელოლონთა პექტორალის ბევრია საქართველოს ტყისა და ტყეველის ზონაში. უმეტეს შემთხვევაში სწორედ აქედან ხდება თხილის თუ სხვა პლანტაციების დაინვაზირება ამ მავნებლით. ხოჭოს სიგრძეა 25-35 მმ. მას აქვს შავი, ხშირად მოყავისფრო, თეთრი ბუსუსებით მოფენილი მასიური სხეული. ეს სხეული გრავიტაციის კანონების შესაბამისად არ უნდა ფრინავდეს. ცხადია, რომ მაისის ხოჭომ გრავიტაციის კანონების შესახებ არაფერი არ იცის, შლის ფრთებს, ლევიტირებს ჰაერში და მიფრინავს წამში 3 მეტრის სისწრაფით. ფაქტია, რომ მაისის ხოჭოებს შეუძლია დღეში 20 კილომეტრის სიგრძის მანძილის გადაფრენა. აღსანიშნავია ისიც, რომ მათ ლამანში სრუტეც გადაიფრინეს. ეს კი 50 კილომეტრზე მეტია. მაისის ხოჭოების სასიცოცხლო ციკლი სხვა ხოჭოების სასიცოცხლო ციკლის ანალოგიურია და შედგება პირველი კვერცხის, მეორე ლარვის, მესამე ჭუპრისა და მეოთხე ხოჭოს განვითარების სტადიებიდან. გადაზამთრებული ზრდასრული ხოჭოები მაისის თვეში უკვე გამოძვრებიან ბუდეებიდან და მაშინვე იწყებენ აქტიურ ცხოვრებას. ისინი ფრენას იწყებენ უკვე მაისის დამდეგს, სამხრეთ რაიონებში კი აპრილის ბოლოს. სწორედ ამიტომაც უწოდებენ მათ მაისის ხოჭოებს და მეურნე ბრძოლა მაისის ხოჭოს წინააღმდეგ სწორედ აი ამ პერიოდს უნდა დაუკავშიროს. გამოფრენიდან 5-6 კვირის პერიოდში მაისის ხოჭოები ედებიან ხეებს, ხარბად იკვებებიან ახალგაზრდა ფოთლებით, კვირტებით, კენკრით და ასე შემდგომ. ისინი აშიშვლებენ, სპობენ მცენარეთა მაფოტოსინთეზირებელ აპარატს. ბევრი ხე ამას ვერ უძლებს, ნელ-ნელა ხმება და იღუპება. მიწიდან გამოფრენილი მაისის ხოჭოები 5-7 კვირიან პერიოდში იკვებებიან, წყვილდებიან, დებენ 70 ცალამდე კვერცხს. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ მაისის ხოჭოები კვერცხებს დებენ მიწაში, უმეტესად ხის ფესვების ყელთან. კვერცხდების შემდგომ კი იღუპებიან კიდეც. კვერცხდებიდან 30-40 დღის განმავლობაში იჩეკებიან ლარვები. სეზონის ბოლოსათვის ისინი უკვე 25-35 მმ სიგრძის და საკმაოდ სქელი კერძოდ 5-7 მმ ხარაჭებად გარდაიქმნებიან. ჭუპრად ქცევამდე ისინი აშენებენ მიწისქვეშა გვირაბების ქსელს. იკვებებიან მცენარეული ფესვებით. არღვევენ მათ წყალმომარაგებისა და საკვებ მომარაგების სისტემებს. ბუნებრივია, დაზიანებული მცენარეები ჩამორჩებიან ზრდა განვითარებაში და ბევრი მათგანი იღუპება კიდეც. ამ პერიოდში ღრაჭები კანს ორჯერ იცვლიან. მეოთხე გადაზამთრების, ანუ 4 წლის შემდგომ კი ღრაჭა ჩადის ნიადაგში ღრმად, დაახლოებით 40-60 სანტიმეტრის სიღრმეზე, იკეთებს ბუდეს და ჭუპრდება. შემოდგომისათვის ჭუპრიდან უკვე გამოდის ხოჭო, რომლებიც იზამთრებენ ნიადაგში და გაზაფხულზე სათანადო ტემპერატურების დაწყებამდე, რომელიც უმეტესად მაისის თვეში ხდება, იწყებენ გამოსვლა გამოფრენას. გამომდინარე აქედან, მეურნემ ბრძოლის ღონისძიებების სწორედ ამ თავისებურებებიდან უნდა დაგეგმოს. ამდენად, პირველი ხოჭოს გამოსვლისა და ფრენის პერიოდში, რომელიც აპრილი, მაისი, ივნისის პირველი ნახევარია, ნარგავები უნდა დაამუშავოს უმეტესად სისტემურ კონტაქტური ინსექტიციდებით. მეორე, მატლების მოსასპობად. სექტემბერ-ოქტომბრის პერიოდში თხილნარებში, ბაღებში, ვენახებში და ასე შემდგომ ფესვის ყელიდან
60-90 სანტიმეტრის რადიუსში სპეციალური რკინის ბურღების მეშვეობით 20-25 სანტიმეტრ სიღრმეზე ყოველ 5-5 სანტიმეტრში აკეთებენ ხვრელებს. შემდეგ ამ ხვრელებში აცხამენ წინასწარ შემზადებულ ინსექტიციდებს ან მათ ნარევებს. ხვრელებში ჩასხმული ინსექტიციდები ნიადაგის ვერტიკალური და ჰორიზონტალური ფილტრაციის მეშვეობით ვრცელდება ფესვთა სისტემის აქტიურ ფენაში და ანადგურებს ნიადაგიდან მომქმედ მავნებლებს. მესამე, კვერცხების დადებისათვის, რომელიც მაისისა და ივნისის თვის პერიოდს ემთხვევა, უნდა ჩატარდეს პლანტაციის თოხნა კულტივაცია ფესვის ყელიდან 30-40 სანტიმეტრ რადიუსში. სასურველია, თუ ეს კულტივაცია ჩატარდება მოტობლოკებით, ფრეზებით. ეხლა, რაც შეეხება მისტიურობას და საოცრებას, მეცნიერებმა, კერძოდ ენტომოლოგებმა, შეამჩნიეს, რომ ხოჭოს ზედა ფრთების ერთმანეთს დალაგების შემთხვევაში ისინი უცნაურად იქცეოდნენ, განიზიდავდნენ, ლევიტირებდნენ და ასე შემდგომ. ამის შემდეგ მეცნიერებმა გადააბეს ერთმანეთს ფრთები, შექმნეს ფრთების ბაქანი, რომელზედაც დააგდეს რკინის სხეული, ამ შემთხვევაში სკრეპი. ეკრანიდან აშკარად ჩანს, რომ ბაქნის ზედაპირმა უცხო სხეული არ მიიღო. გადმოაგდო ისე, რომ მას ზედაპირზედაც არ შეხებია. მეცნიერებმა ისიც შეამჩნიეს, რომ რამოდენიმე წამით ეს სხეული თვალით ხილავიც გახდა. ჩვეულებრივი ელექტრონული მიკროსკოპებით, სკანერები და სხვა საშუალებებით ფრთების შესწავლამ კი დაადასტურა, რომ ისინი შედგებოდნენ ძალზედ რთული ბუნებრივი კომპოზიტებისაგან და ხოჭოს ლევიტირება და ფრენა სწორედ ფრთების აგებულების თავისებურებას დაუკავშირეს. ამერიკული თეთრი ბებელა საკმაოდ საშიში საკარანტინო მავნებელია, რომელიც გავრცელებულია მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის არის საქართველოშიც. აზიური ფაროსანას შემდეგ რეგიონში ამერიკული პეპელა კვლავ გააქტიურდა. სურათი საგანგაშოა იმ ლოკაციებზე, სადაც პეპელა უტევს. მაგალითად, ქობულეთში, სადაც მავნებლებმა ხეები უკვე გაანადგურეს და შენობებს შეესივნენ. წარმოშობით ეს მავნებელი ჩრდილოეთ ამერიკიდანაა. იგი პოლიპაგი მავნებელია და 300-ზე მეტი სახეობის მცენარეს ანადგურებს. ევროპაში ეს მავნებელი პირველად უნგრეთში 1940 წელს იქნა დაფიქსირებული და ამჟამად ევროპის მრავალ ქვეყანაში ზარალს აყენებს მეურნეებს, ტყეებს, ქალაქის პარკებს, სკვერებს, საკარმიდამო ნაკვეთებს და ასე შემდგომ. მამრი პეპლის სიგრძე 11 მმ-ია, მდედრობითი 15. უმეტესად ეს მწერი არის თეთრი ფერის, თუმცა ზოგიერთ მამრობით წარმომადგენელს ფრთებზე შავი წერტილები აქვს. მისი ლარვა 25-35 მმ სიგრძისაა და ხოდება უმეტესად ხის ფოთლებზე. ძლიერი გაცილების შემთხვევაში ეს მავნებელი იწვევს მცენარეების სრულ გაშიშვლებას, რის შემდეგაც უკვე დაზიანებულ მცენარეებს ქერქი ჭამია მავნებლები სახლობენ. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თუ ამერიკული თეთრი პეპელა მავნეობს ამა თუ იმ მცენარეზე ზედიზედ რამოდენიმე წელს, მაშინ ის მცენარე ხმება. საქართველოში ეს მავნებელი ძირითადად ორ თაობას იძლევა, თუმცა იშვიათად თბილი შემოდგომის პირობებში შესაძლოა გაჩნდეს არასრული მესამე თაობაც. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ საერთოდ მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების დაგეგმვა და განხორციელება პირდაპირ უკავშირდება წერის ბიოლოგიას და პირველ რიგში ზრდა განვითარების სტადიებს. კერძოდ მეურნემ ისიც უნდა დაიმახსოვროს, რომ პირველი წერის კვერცხების განვითარების ხანგრძლივობა დაახლოებით 7-დან 20 დღემდეა, შესაბამისად კლიმატური პირობებისა. მატლის განვითარება ხდება 30-45 დღის განმავლობაში, ხოლო ჭუპრის 14-20 დღის პერიოდში. აგროტექნიკური და მექანიკური ბრძოლის ღონისძიებები ტარდება უმეტესად შემოდგომა გაზაფხულზე. მოზამთრე ფაზების გასანადგურებლად უნდა მოხდეს ხეების ჩამოფხეკა, ნაფხეკის ჩამოცვენილი ფოთლებისა და ნასხლავი ტოტების შეგროვება, დაწვა, ხეების ქვეშ ნიადაგის ღრმად შემობარვა,
საჭერი სათხილების გაკეთება და ასე შემდგომ. პეპლის მასიური გამოფრენის ვადების დასადგენად აუცილებელია ფერმონიანი სქეს მჭერის საშუალოდ ჰექტარზე 5 ცალი ან ქარხნული წესით დამზადებული სინათლით დამჭერების გამოყენება, ესეც 5 ცალი 1 ჰექტარზე. დაფიქსირებული პეპლები სავარაუდოდ ხდის უკვე მანნებლის გამოჩენის პერიოდს, კერძოდ 10 დღიან ვადაში. შესაბამისად აუცილებელი ხდება ბრძოლის ღონისძიებებისათვის მზადება. აბლაბუდაში თამოყრილი ამერიკული თეთრი პეპლების რამოდენიმე ასაკის მატლების წინააღმდეგ მაღალ ეფექტს იძლევა მამნებლის ბუდეების ტოტებზევე მოწვა, რომელიც გრძელ ჯოღზე გაკეთებული ჭირაღნის მეშვეობით ხდება. ან აბლაბუდიანი ტოტის მოჭრა და დაწვა. ტოტის მოჭრის შემთხვევაში იმ ადგილას, სადაც იგი დაეცემა, უნდა გადატარდეს ალი. ამ დროს ნადგურდება ძირს ჩამოცვენილი მავნებლებიც. აბლაბუდაში მატლის ყოფნის პერიოდი გრძელდება 15-20 დღე. ეხლა რაც შეეხება ბიოლოგიური ბორძოლის ღონისძიებებს, მოიარებაღებში, განსაკუთრებით საგანმიდა მონაკვეთებში, საკურორტო ზონებში, სადაც სანიტარულ ჰიგიენური თვალსაზრისით ქიმიური ღონისძიებების გატარება შეზღუდულია, მიზანშეწონილია ბორძოლის მიკრობიოლოგიური საშუალებების გამოყენება. კერძოდ, ლეპიდოციდი 1 კილოგრამი ჰექტარზე, ბიტოქსიბაცილინი, ბიკოლი და ასე შემდგომ. მათი გამოყენების დოზები მოცემულია რეპარატების თანმდევ მეთოდურ მითითებებში. რაც შეეხება ბრძოლის ქიმიურ ღონისძიებებს, მეოთხე ასაკის ბოლოდან მეხუთე-მეექვსე ასაკის ჩათვლით აუცილებლობის შემთხვევაში უნდა ჩატარდეს ბრძოლის ქიმიური ღონისძიებები სხვადასხვა ქიმიური ჯგუფის კონტაქტურ ნაწლავური მოქმედების პრეპარატებით და მათი გამოყენება სასურველია ყოველ წელიწადს. ამასთან მიზანშეწონილია მომდევნო წამლობა ჩატარდეს უკვე სხვა პრეპარატით. მე-7 ასაკში მატლი უკვე წყვეტს კვებას, არჩევს ადგილს დასაჭუპრებლად და იჭუპრებს. ბოლო მე-7 ასაკში ქიმიური წამლობების ჩატარება მიზანშეწონილი არ არის. ამ პერიოდში სასურველია მოზამთრე ჭუპრების შესაძლებლობის დაგვარად შეგროვება და დაწვა. არ უნდა დავივიწყოთ, რომ ბრძოლის კომპლექსური ღონისძიებები უნდა განხორციელდეს მავნებლის ყოველი თაობის წინააღმდეგ. გამოტევების შემთხვევაში ბუნებრივია ის თაობა არ იღუპება, მრავლდება და უკვე მეურნეს ახალ თავსატეხს უჩენს. ძიმისებული ფორმის ფარიანა, ლათინურად ლეპიდოსაპეს ულმი. ამ ავნებლის სამშობლო ჩინეთია, საიდანაც იგი ჯერ ამერიკაში გავრცელდა, შემდეგ კი ევროპაში. ფარიანა ძალზედ საშიში პოლიფაგი მავნებელია. იგი აზიანებს 300-მდე მცენარეს, ბუჩქოვანს, საკმაოდ მაღალმოზარდ ხეებსაც, სხვადასხვა სახის დეკორატიულ ოთახის მცენარეებს, ბალახოვან კულტურებსა და ასე შემდგომ. აღსანიშნავია, რომ თხილის გავრცელების რეგიონებში ფარიანა თხილის ერთ-ერთი ძირითადი და საშიში მავნებელია. რაც შეეხება ძიმისებრი ფორმის ფარიანას და მისი განვითარების ციკლს. პირველი, აგვისტო თვეში განაყოფიერებული მდედრი დებს დაახლოებით 0,3 მმ სიგრძისა და 0,15 მმ ციგანის ოვალური ფორმის მოყვითალო ფერის 50-დან 120 ცალამდე კვერცხს. მეორე, კვერცხდების პროცესში მდედრი თანდათანობით სუსტდება. მესამე, კვერცხდების დამთავრების შემდეგ იღუპება. მეოთხე, კვერცხი იზამთრებს. მეხუთე, აპრილის ბოლოს, ივნისის დასაწყისისათვის, როდესაც ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსზე მეტია, ფარიანა აქტიურდება. კვერცხებიდან ჩდებიან 0,3-0,5 მმ სიგრძის მოხეტიალე ლარვები. ეს ლარვები 3-5 დღეში უკვე მთელ ხეს ედებიან, პოულობენ მყუდრო ადგილებს 2-3 წლიანი ტოტების ქვედა მხარეს.
და სახლდებიან ტოტებზე ჯგუფებად ან ერთეულების სახით. მეექვსე ფარიანა მამნებლობის პერიოდის უმეტეს ნაწილს თავისი მასმიძელი მცენარის კანზე ფარის ქვეშ ატარებს. ამიტომაც მას თვალები, ფრთები და ფეხები რედუცირებული აქვს. სამაგიეროდ აქვს პირი და საკმაოდ ძლიერი მწუწნავი აპარატი. მეშვიდე. სასურველი ადგილის მოძიებისთანავე ხორეტენ მცენარის კანს, შედიან ხის სხეულში თავისი საწუწნი აპარატით და იკვებებიან ხის წვენით. ამ პერიოდში მდედრები წყლდებიან მამრებთან. მერვე შეწყვილებიდან რამდენიმე დღეში მდედრი ფარიანა ცვილისებრი ძაფებით იკეთებს 2-4 მმ სიგრძის მძიმის ფორმის ფარს ბინას, სადაც სიკვდილამდე ცოცხლობს. მეცხრე, ფარიანა ფარის ქვეშ იწყებს კვეცხდებას. კვეცხდების შესაბამისად იგი სუსტდება. კვეცხდების ბოლოს კი იღუპება კიდეც. მეათე, ფარიანა თიხის დაინვაზირება აშკარად ჩანს ხის ტოტებზე, ვარჯზე, ძიმისებური ფორმის მავნებლის ფარების შემჩნევისთანავე. ეს ფარები ხის ან ტოტის კანის ზედაპირზე მექანიკური ზემოქმედების შედეგად, თუნდაც უბრალოდ თითის გადასმით, ადვილად სცილდება კანს და შესაბამისად მცენარეს. ოღონდ მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ მოცილებული მასა არ უნდა დაყაროს ძირს, ის უნდა შეაგროვოს და გაანადგუროს. წინააღმდეგ შემთხვევაში მავნებლები დაცვენის ადგილებზე კვერცხებიდან მაინც გამოიჩეკებიან. ეს კი ხელში უწყობს მათ შემდგომ გამრავლებას და მავნებლობის არეალის გათხარტვას. მე-11. მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში განაყოფიერებული კვერცხებიდან უკვე გამოდიან 0,3-0,5 მმ სიგრძის მოხეტიალე ლარვები. მე-12. ამგვარად მთავრდება ძველი ციკლი ყოველ გაზაფხულზე და მაშინვე იწყება ახალი ციკლი. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ ეს ახალი ციკლი ხასიათდება საშუალოდ 50-დან 100-ჯერ მეტი რაოდენობის ფარიანების მამნებლობით და ასევე საკმაოდ ძლიერი ინტენსივობით. აღსანიშნავია, რომ ძლიერი გამრავლების პირობებში ფარიანები ქმნიან კოლონიებს, რომლებიც დროთა განმავლობაში სრულიად ფარავენ ჯერ მცენარის ზედაპირის დიდ ნაწილს, შემდეგ კი მცენარესაც. უნდა გახსოვდეს, რომ ფარიანა მცენარეების მიწისზედა ორგანოებიდან იწოვს მცენარის წვენს, რითაც იწვევს მცენარეში ფოტოსინთეზისა და ცხოველმოქმედებისათვის აუცილებელი წყლისა და მასში გახსნილი მინერალური საკვები ელემენტების დეფიციტს. ეს პროცესი უარყოფითად მოქმედებს მცენარეზე, მის პროდუქტიულობაზე და საბოლოო ჯამში უარყოფით გავლენას ახდენს მეურნის ეკონომიკურ შემოსავლებზე. ბრძოლის ღონისძიებები. პირველი, აქტივობის დაწყებისათვის ხის ვარჯების შეთეთრება კირის წებოვანი ნივთიერებისა და სხვა მცენარეთა დაცვის საშუალებების ნარევით. მეორე, მსუბუქად დაზიანებული ტოტების ჩამოფხეკა. ძლიერ დაზიანებული ტოტების შეჭრა პლანტაციიდან გატანა და დაცვა. მესამე, აუცილებელია ხის ვარჯისა და ტოტების პერიოდული დათვალიერება. დაგვირებების შემდეგ და მასიური გავრცელების საშიშროების შემთხვევაში კი უკვე აუცილებელია წამლობების ჩატარება. მეურნე, განსაკუთრებით ის უნდა გაითვალისწინოს, რომ ფარის ქვეშ ფარიანასა და მისი კვეცხების განადგურება შეუძლებელია. ამიტომაც ეს პროცედურა უნდა ჩატარდეს მაშინ, როდესაც კვეცხებიდან მოხეტიალე ლარვების გამოსვლა და ხეზე მისი გავრცელება იწყება. მეორე პროცედურა უკვე მაისში ტარდება. შეწამლის დროს აუცილებელია დაზიანებული ტოტების განსაკუთრებული დამუშავება.
Калифорнийс Париана. Quadrus pidiotus perniciosus const. Эсмавнебели, самасамде мценарес азиянебс. Амастан, иги азиянебс роборц мценарис потлебс, исе тотепсац. Калифорниули Париана ძალზე საშიში მავნებლების კატეგორიას მიეკუთვნება. Გარდა სქესობრივი გამრავლებისა, ეს მავნებელი პართენოგენეზის გზითაც მრავლდება და განაყოფიერებული მდედრები ორი თვის განმავლობაში ცოცხლად შობენ 200-დან 400 ძალამდე მოხეტიალე ლარვას. დაბადების პერიოდის ეს ხანძლიობა ორი თვე ძალზედ ართულებს მათ წინააღმდეგ ბრძოლას. Როგორც უკვე ვთქვით, მისი გამრავლების კოეფიციენტი საკმაოდ მაღალია. წლის განმავლობაში იგი უმეტესად 2-დან 4 თაობას იძლევა და თითოეული მდედრი 200-დან 400-მდე ლარვას შობს. Სწორედ ამ მაღალი გამრავლების გამო ერთი მდედრი მავნებელი ერთი წლის განმავლობაში 500,000 მავნებლად იქცევა. ედება პლანტაციებს, დიდ ზარალს აყენებს და რიგ შემთხვევაში ანადგურებს კიდეც მას. კალიფორნიის ფარიანა წარმოშობით ჩინეთიდანაა. მან ჯერ ამერიკა, განსაკუთრებით კალიფორნია დაიპყრო, შემდგომ მოედო ევროპას, აფრიკასა და ავსტრალიასაც კი. საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს სასოფლო-სამეურნეო კულტურებს საქართველოშიც. კალიფორნიის ფარიანას დედრის ფარი მრგვალია, მისი ზომა 2 მმ-ია, ფერი ნაცრისფერი ან ყავისფერ წითელი აქვს, შესაბამისად იმ კულტურისა, რომელზედაც იგი მავნებლობს. თვით დედალი ფარიანა ფარის გარეშე მოყვითალოა მწიფე ლიმონის ელფერის მქონე. სიგრძე საშუალოდ 1.25 მმ-ის ტოლია. აღსანიშნავია, რომ კალიფორნიული ფარიანა კარგად უძლებს ცივ ამინდებს. ის მხოლოდ მაშინ იღუპება, როდესაც ჰაერის მინიმალური ტემპერატურა -35 გრადუსზე უფრო ქვემოთ დაეცემა. ფარიანასის განვითარების ოპტიმალური ტემპერატურა 23-დან 28 გრადუსის ფარგლებში მერყეობს. მისი ლარვები ზამთარს ატარებენ პირველი თაობის ლარვის სტადიაში, გამერქნებული ორგანოების კანზე ან გამსკდარი ქერქის ქვეშ. გაზაფხულზე კი, როდესაც ჰაერის საშუალო ტემპერატურა 8-10 გრადუსამდე გათბება, მცენარის გაღვიძებასთან ერთად იღვიძებენ მავნებლებიც. ისინი იწყებენ ინტენსიურ კვებას და ზრდა განვითარებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს სტადია შესაბამისად რეგიონის კლიმატური პირობებისა დაახლოებით 2 თვეს გრძელდება. დამცავი შემნიღბავი ფერებისა და მცირე ზომების გამო საწყის ეტაპზე ვათიხეზე დასახლების აღმოჩენა ძალზე ძნელია. აღსანიშნავია, რომ კალიფორნიის ბარიანას პოპულაციაში დომინირებენ მდედრობითი სქესის წარმომადგენლები. მათი რაოდენობა უმეტეს შემთხვევაში 80-90% ფარგლებში მერყეობს. კალიფორნიის ბარიანას განვითარება მიმდინარეობს ორი სცენარით. პირველი, ერთ ნაწილს ეწყება დიაპაუზა და მომავალ სეზონამდე ფარქვეშ ძილს ეძლევა. მეორე, რაც შეეხება უკვე მეორე ნაწილს, მამლები გამოფრინდებიან რაფარიდან, იწყებენ თავისი მოვალეობის შესრულებას, დედრების განაყოფიერებას. ამ დროს მათი აღმოჩენა უმეტესად ფერომონიანი სქესის მჭერების გამოყენებით ხდება. გამოცდილი მეურნეები სწორედ სქესის მჭერებზე მამრების აღმოჩენას უკავშირებენ მეორე წარმოებას. მამრიფარიანები ძალზე მცირე ხნის განმავლობაში ცხოვრობენ. მათ არ გააჩნიათ პირის აპარატი და არსებობენ დედის ორგანიზმში დაგროვილი საკვების მარაგით. გამოფრენიდან 3-4 დღეში ისინი ამთავრებენ თავის საქმეს და იღუპებიან. შეწყვილება უმეტესად ხდება აპრილის მეორე ნახევარსა და მაისის დასაწყისში. ფერმერებმა განსაკუთრებული ყურადღება იმასაც უნდა მიაქციონ, რომ კალიფორნიული ფარიანები არიან ცოცხალ მშობი მწერები. მშობიარების შემდგომ კი დედრი კვდება. მეურნეებმა ისიც უნდა იცოდნენ, რომ მოხეტიალეები კვების გარეშე 7 დღეს ცხოვრობენ. ამ პერიოდში ისინი სწრაფი და ინტენსიური მოძრაობით ხასიათდებიან. გუმდასმით არჩევენ საცხოვრებელ ადგილებს. ბინებს უმეტესად არჩევენ თბილ და განათებულ ადგილებში, ფოთლებზე და ტოტების წვეროებთან. ახალგაზრდა ფოთლებზე, ტოტებსა და ყლორტებზე კალიფორნიის ბარიანები
დიდ კოლონიებს არ ქმნიან. ამისათვის, ანუ დიდი კოლონიების შექმნისათვის, ისინი უპირატესობას ანიჭებენ ძლიერ, კარგად განათებულ და საიმედო ტოტებს. მყუდრო საიმედო ადგილის მოძიებისთანავე მოხეტიალე ლარვა ქმნის თეთრი ფერის ცვილის წაფებს, რომლისგანაც შემდგომში იგი იკეთებს ფარს, ანუ საცხოვრებელ საიმედო ბინას. ფარი იმდენად საიმედოა, რომ ფარის ქვეშ მყოფ ფარიანებს წამლობებიც კი ვერაფერს ვერ აკლებენ. პლანტაციებში მცენარეებზე ეს მავნებლები უმეტესად დაინვაზირებული ნერგებით, სარწყავი წყლით, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკით და ასე შემდგომ ვრცელდებიან. სახლდებიან და ქმნიან რა კალიფორნიის ფარიანები მცენარეებზე მრავალ რიცხოვან კოლონიებს, ისინი უჯრედის წვენით იკვებებიან, რის გამოც მათ ართმევენ ხელმისაწვდომობას წყალსა და საკვებზე. ყოველივე ეს ბუნებრივია იწვევს მცენარეების გამოფიტვას, გამოშრობას, დეფორმირებას, ქერქის დაზიანება აქერცულას და შემდგომში კვდომასაც. მცენარეებზე კალიფორნიის ფარიანას არსებობის ნიშნები, სიმპტომებია ასევე ტოტებსა და ყლორტებზე მოწითალო ლაქების სისველეების წარმოქმნა, ფოთლების ერთმანეთზე შეწებება, ქერქის ჩვეული ბუნებრივი ბწყინვალების დაკარგვა, ნაადრევი ფოთოლცმენა და ასე შემდგომ. ეხლა რაც შეეხება კალიფორნიის ფარიანას წინააღმდეგ მებრძოლის ღონისძიების განხორციელებას, ფაქტიურად იგივე ღონისძიებები ტარდება, რაც სხვა ფარიანების შემთხვევაში. ესენია: პირველი, მცენარეთა მოსვენების ძილის პერიოდში პლანტაციების გულდასმით დათვალიერება, დაზიანებული ყლორტების ტოტების შეჭრა, ძირნაყარი ფოთლების ნაყოფების შეგროვება, გადანა საიმედო ადგილზე, დაწვა ან ღარმად ჩამარხვა. მეორე, დაზიანებული ადგილებიდან სპეციალური საფრიკებით კოლონიების იმგვარად მოცილება, რომ ანაფხეკი არ დაეცეს მიწაზე, ადვილად შეგროვდეს და შემდგომ განადგურდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გამოიწვევს ახალ ადგილებზე მავნებლების გადაყვანას. კვირტების გაშლამდე მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური, კერძოდ სისტემურ კონტაქტური პრეპარატებით. მესამე, ხეების, განსაკუთრებით კოლონიების დაზიანებული ადგილების ხის ვარჯების შეთეთრებას მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური, სისტემურ კონტაქტური პრეპარატებით. ფარიანებს შორის ნაყოფიერებითა და ძლიერი გამრავლების უნარი გამოირჩევა თხილის ფარიანა ლეკანიუმ ქორული, იგივე აკაციის ცრუფარიანა პართენო ლეკანიუმ კორნი, ცრუფარიანების ოჯახის წარმომადგენელი, რომელიც უმეტესად პართენოგენეზის, ანუ ქალწულობრივი გამრავლების გზითაც მრავლდება. დამდედრი, სწორედ ამ გამრავლების გზით 3000-მდე მოხეტიალე ლარვას იძლევა. ამდენად, თხილის ფარიანა, ანუ აკაციის ცრუფარიანა, აქტივობის პერიოდში იძლევა რა ერთი მდედრიდან 3000-მდე ლარვას, სწრაფად და ადვილად ედება ხეს და ნარგავობებს. ეს მავნებელი მავნეობს როგორც ტოტებზე, ისე ფოთლებზედაც. ახშობს მცენარის ფოტოსინთეზურ აქტივობას, ქმნის წყლის დეფიციტს, ამცირებს გვალვაგამძლეობას, იწვევს სასიცოცხლო პროცესების დასუსტებას, ხმობას, დაღუპვას, დაბუნებრივია მეურნეს საკმაოდ დიდ ეკონომიკურ ზარალს აყენებს. ეს მავნებელი პოლიფაგი მავნებელია და 300-მდე კულტურას აყენებს საკმაოდ დიდ ზიანს. ეხლა რაც შეეხება იდენტიფიკაციას, მდედრი იმაგო სიმაღლე 4 მმ, უფრთო სხეული აქვს ოვალური ხან მრგვალი ფორმის, ფერი დამოკიდებულია მასპინძელ მცენარეზე. კვერცხის ემბრიონის სიგრძე 0,27 მმ-ია, სიგანე 0,17, ლარვა უკვე 0,36 მმ-ია. ეკრანზე მოცემულია თხილის ფარიანას, იგივე აკაციის ფარიანას,
განვითარების სტადიები. აშკარად ჩანს, რომ შესაბამისად კლიმატური პირობებისა, გადაზამთრებული ფარიანა აქტიურდება მარტის მესამე დეკადიდან მაისის პირველ დეკადაში. ამ პერიოდში მავნებლები მცენარეებს პართენოგენეზის გზით ევლინებიან. ამგვარად პირველი აპრილის ბოლოს გადაზამთრებული ლარვებისაგან წარმოიქმნებიან, ანუ ყალიბდებიან დედრი მავნებლები. აღსანიშნავია, რომ მამრები პოპულაციის საერთო რაოდენობის 5-დან 35% შეადგენენ. ისინი უკვე მაისში ყალიბდებიან. მეორე, მაისის შუა რიცხვებიდან ივნისის ბოლო რიცხვებამდე ამავე პერიოდში დედრი ზურგი მრუდება და წარმოიქმნება ცრუ ფარი. ამავე პერიოდში მუცლის ზედაპირი შიგნით იწევა, განთავისუფლებული სივრცე ივსება კვერცხებით და დედრი იწევს კვერცხდებას. კვერცხდების დამთავრების შემდგომ დედრი კვდება. მესამე, ივნისის მეორე ნახევარში პირველი თაობის ლარვები, ანუ მოხეტიალე ლარვები ჩდებიან. მასიური გამრავლების პერიოდში მათი შემჩნევა ადვილად შეიძლება. ისინი ტოტებზე მოძრაობენ უწყვეტ ნაკადად. მოხეტიალე ლარვები ემაგრებიან თავისი პირის აპარატით ფოთლის ქვედა მხარეს, როგორც წესი ფოთლის ძარღვებთან. იჭრებიან ხორთუმიტარ რბილობში და ფოთლის უჯრედის წვენით იწყებენ კვებას. აგვისტოს დასაწყისში უკვე მეორე თაობის ლარვები ჩდებიან და შემდგომ იწყებენ მიგრაციას გადაზამთრების ადგილებისაკენ. მათი მიგრაცია მიმდინარეობს ფოთოცვენამდე. ნაწილი ლარვებისა, რომლებმაც ვერ მოასწრეს მიგრაცია, ცვივიან მიწაზე ფოთლებთან ერთად და გაზაფხულზე იღუპებიან, თუმცა მათი ნაწილი ასწრებს ასვლას ვარჯზე და უმეტესად ვარჯის ქვედა ნაწილში სახლდებიან კოლონიებად. აღსანიშნავია, რომ წერების მასიური თავშეყრის ადგილებში ხისკანი ღებულობს მოწითალო ფერს. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ ზამთარში, დეკემბერ-თებერვალში, ლარვები არ იკვებებიან. მარტში და აპრილში, როდესაც ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსზე მეტად გათბება, მავნებლები აქტიურდებიან, იწყებენ მიგრაციას და საერთოდ განვითარების ახალ ციკლს. მეხუთე, მეურნემ იმასაც უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ მავნებლის მიერ გამოყოფილ ექსკრემენტებზე სახლდებიან სიშავის გამომწვევი საპროვიტი სოკოები. ეს სოკოები ხელს უშლიან მცენარის სუნთქვასა და ფოტოსინთეზის ნორმალურ მიმდინარეობას. გამოცდილი მეურნეებისათვის ეს არის აშკარა სიმპტომი იმისა, რომ მცენარეზე მავნეობენ ცრუფარიანები. ცრუფარიანის წინააღმდეგ გასადარებელი ღონისძიებები. პირველი, ეს არის აგროტექნიკური ღონისძიებები, კერძოდ ჩახშირებული ნადგომების გამოხშირვა, გამოწმენდა, პლანტაციებისა და ნათესების სისტემატიური დათვალიერება, მავნებლების კონტროლი, გასხვლა, განოპირება, წვა და ასე შემდგომ. ყველა ღონისძიება უნდა გატარდეს იმისათვის, რომ ნადგომობა იყოს ძლიერი. მეორე, კირის წყალხსნარითა და წებოვანი ნივთიერებების ნარევი ნარგაობების ვარჯის შეთეთრება. მესამე, ძლიერ დაზიანებული განხმარი ტოტების ყლორტების ჩამოცვენილი ფოთლების შეგროვება, გატანა პლანტაციიდან და დაცვა. მეოთხე, მეურნემ უნდა გაითვალისწინოს, რომ ივნისის მეორე ნახევარში, როდესაც მოხეტიალე ლარვების გამოსვლა და მიგრაცია იწყება, მავნებლები იბუდებენ ფოთლებზე და ფოთლის უჯრედის წვენით იკვებებიან. ამიტომ ცხადია, რომ მათი განადგურებისათვის მიზან შეწონილია ნადგაობების დამუშავება სისტემური ინსექტიციდებით. აგვისტოში კი, როდესაც უკვე მეორე მიგრაცია იწყება ფოთლებიდან ღეროებზე, უმეტესად კონტაქტური ინსექტიციდები გამოიყენება. ბუგრები, ლათინურად აპიდოდეა, მცენარეთა პარაზიტი, წუწნავი მწერების რიგის. მწერების ქვერი კი ნახევრად ხეშეშფრთიანები, ახლუწახშულში კი მას ტოლფრთიანებს აკუთვნებდნენ. სხეული სიგრძე 0.3-დან 7.5 მმ. სხეული სიგრძისაა ულვაშებით.
შეფერილობა ჩვეულებრივ შეხამებულია საკვების ანუ მცენარის უჯრედის წვენის ფერთან. ბუგრები ხშირად დაფარული არიან ცვილისებრი მტვრით ან ღინღლით. ისინი გვხვდებიან როგორც ფრთიანები, ასევე უფრთოებიც. აქვთ მჩხვლე და მწუწნავი ტიპის ხორთუმი, რომლითაც მათ შეუძლიათ გახვრიტონ არამარტო ფოთლების, არამედ ყლორტების, ღეროების ზედაპირები და უპრობლემოდ ამოწოწნონ მათი უჯრედის წვენი. ამგვარად ისინი კვებებიან ხის უჯრედის წვენებით, რის გამოც ხეები იფიტებიან, სუსტებიან, თამიმდევრობით კარგავენ ასევე დაზიანებულ ფოთლებს, ნელ-ნელა ხმებიან და იღუპებიან კიდეც. ბუგრების ხორთუმი შედგება 4 სტილეტისაგან. შუა სტილეტი წარმოქმნის 2 არხს. ერთი არხის მეშვეობით იგი წოვს მცენარის უჯრედის წვენს. მეორე არხის მეშვეობით კი გამოყოფს ნერწყვს, შეყავს უჯრედის წვენში და ამით გადააქვს ვირუსული თუ სხვა სახის დაავადებები ერთი მცენარიდან მეორეზე. ამიტომაც ცნობილია, რომ ეს მავნებელი ვირუს და დაავადებათა გადამტან მავნებლად ითვლება. უჯრედის წვენის შეთვისების დროს მავნებლის მიერ შეუთვისებელი შაქრები წვეთების სახით გამოიყოფა ორგანიზმიდან და ქმნის ცვარტკბილს. ამ ცვარტკბილით ხარბად იკვებებიან ჭიანჭველები. წრენსი ჭიანჭველები თავისი ულოშებით უკეთებენ მასაჟს ბუგრების სხეულზე, ასტიმულირებენ ტკბილი სითხის გამოყოფას, წოვენ, აგროვებენ ცვარტკბილს, შემდგომ გადასცემენ ტვირთ მზიდავ ჭიანჭველებს ბუდის საწყობში დასასაწყობლებლად და ზამთრის მარაგის შესავსებად. უფრო მეტიც, ბუგრების ბუნებრივი მტრების გამოჩენისთანავე წყემსი ჭიანჭველები ტეხენ განგას და მებრძოლი ჭიანჭველები იცავენ მათ დაუპატეჟებელი თავდამსხმელებისაგან. ამიტომაც ბუგრებს ხშირად ჭიანჭველების ძაღლებსაც უწოდებენ. ხოლო ხის ღეროებზე და ფოთლებზე ჭიანჭველების ნაკადის აქტიური მოძრაობა ბუგრების აქტივობისა და მავნებლობის ერთ-ერთი სიმპტომია. უფრო მეტიც, როდესაც ამა თუ იმ ადგილებზე ღალა ანუ მცენარის უჯრედის წვენის მოპოვება შემცირდება, ჭიანჭველას ბუგრი გადახავს ახალ იალახებზე, ფოთლებზე, ყლორტებზე და ასე შემდგომ. ცვარტკბილის უკეთესი მარაგის მისაღებად. ზამთარში კი ბუგრები და განაყოფიერებული კვერცხები მათ გადაყავთ თავისი ჭიანჭველას ბუდეების სპეცსათავსოებში, ბუგრების ფერმებში, გადასაზამთრებლად და გასამრავლებლად. გაზაფხულზე კი ბუგრები და მისი განაყოფიერებული კვერცხები გადახავთ ხის იმ ნაწილებზე, ფოთლებზე, ხეროებზე და ასე შემდეგ, საიდანაც ცვარტკბილის მეტი მარაგის მიღება არის შესაძლებელი. ეხლა რა შეეხება ბუგრების გამრავლებას? დამტკიცებულია, რომ ბუგრებს ახასიათებს პართენოგენეზისა და სქესობრივი გამრავლების მონაცვლეობა. შეგახსენებთ, რომ პართენოგენეს ქალწულობრივ გამრავლებას უწოდებენ. მისი სახელწოდებიდან ცხადია, რომ გამრავლებაში მამრობითი წარმომადგენელი არ მონაწილეობს. ამ დროს ბუნებრივად დროის გარკვეულ მონაკვეთში წარმოიქმნება სრულყოფილი ბუგრები. ამგვარად მიღებულ ბუგრების ფორმებს შეუძლიათ დღეღამის განმავლობაში 6 ბუგრის წარმოება. მაშასე, როგორ ხდება პართენოგენეზი ბუგრებში? ბუნებრივია, რომ ბუგრების გამრავლება რამოდენიმე ეტაპისაგან შედგება და ამიტომაც ჩვენ თვითოეულ მათგანს განვიხილავთ. პირველი, შემოდგომით, შეწყვილების შემდგომ განაყოფიერებული და გადაზამთრებული კვერცხებიდან გაზაფხულზე გამოდიან უფრთო ბუგრები, რომლებსაც დატრიქსებს უწოდებენ. მეორე, დატრიქსებიდან პართენოგენეზის გზით ჩნდება ასევე უფრთო მავნებლების თაობა, სახელად აპტერა. მესამე, აპტერები კვლავ პართენოგენეზის გზით წარმოქმნიან უკვე ფრთიან ბუგრებს, ალატებს. მეოთხე, ალატებს სახეობის გადარჩენა გამრავლების განსაკუთრებული მისია აკისრიათ. რიგი ალატები სარჩებიან კვება მცენარეზე, უმრავლესობა კი გადადის სხვა ხეებზე. ხშირად ისინი გადადიან სხვა პლანტაციებზედაც. მეხუთე,
კვლავ პართენოგენეზის გზით წარმოქმნიან უკვე მდედრ და მამურ უფრთო ეგზემპლარებს, სექსუპარებს. მეექვსე, შემოდგომით, მათი შეწყვილების გზით მდედრი ბუგრი დებს კვერცხებს, რომლებიც იზამთრებენ. მეშვიდე, გაზაფხულზე ბუგრების გამრავლების ციკლი უკვე თავიდან იწყება. სქემაზე ლურჯი ფერით მოცემულია პართენოგენეზის, ხოლო წითელი ფერით ჩვეულებრივი გამრავლების ეტაპები. ამგვარად სქემის ანალიზი ჩვენ აშკარად გვიჩვენებს, რომ გაზაფხულზე და ზაფხულის პერიოდში ბუგრები მრავლდებიან პართენოგენეზის გზით. უკვე შემოდგომით ადგილი აქვს ჩვეულებრივ შეწყვილებით გამრავლებას. ამგვარად წლის განმავლობაში შესაბამისად კლიმატური პირობებისა შეუძლიათ ათამდე, ზოგჯერ კი უფრო მეტი თაობის მიცემაც, დაავადებების გადატანა გავრცელება სხვა მცენარეებზე და ბუნებრივია მეურნისათვის საკმაოდ დიდი ზარალის მიყენება. ეხლა რაც შეეხება ბუგრების წინააღმდეგ ბრძოლას, ბრძოლა იწყება ადრე გაზაფხულზევე, ძირითადად გამოიყენება კონტაქტურ სისტემური პრეპარატები და მთავრდება შემოდგომით აქაც კონტაქტურ სისტემური პრეპარატების გამოყენება მისა შეწონილი. ბრძოლის ღონისძიებებმა შედეგი რო გამოიღონ, აუცილებელია მეურნემ იბრძოლოს ჭიანჭველების წინააღმდეგაც. Oh,